privat naclebat შეიძლება dava gaumarta tumsa es politikul gaatsoleba gargotulad ekhmianeba indebuleba am kanon proektiat dakavshirivit rogorchats meti shekitkhvar aris gamos gamos rom prezidentis khershi dazuris samsakhus aranaeri funktsia ar khonda da me mains mgonia rom is tragikuli shedegebi ritsats sak is gulistkivili zogadad sheileba me am momentshi ar var chakhedul da ikhamde ai kontroli es samsakhurebi ekvemdebarebodnen sakartvelos prezidents imitom rom chven khonda chanatseri sakartvelos konstitutsiashi rom sakartvelos prezidenti imavdroulat gakhdat mtavrobis metaure დღეს ეს ჩანაწერი ჩვენ საქართველოს კონსტიტუციაში აღარა გვაქვს, შესაბამისად აღმასრულებელი ხელისუფლების დაწესებულება, აღმასრულებელი ხელისუფლების განმახორციელებელი დაწესებულება. Მე ვფიქრობ, რომ სრულიად ლოგიკურია, რომ ექვემდებარებოდეს აღმასრულებელი ხელისუფლების განმახორციელებელ მთავარ კოლეგიალურ ორგანოს, რომელიც გახლავთ საქართველოს მთავრობა. Ეს ცვლილება შედის მხოლოდ ამ პროექტში, სამსახურის ხელმძღვანელს თანამდებობაზე ნიშნავს და ათავისუფლებს საქართველოს პრემიერ-მინისტრი, ნაცვლად საქართველოს პრეზიდენტისა. საერთოდ დაზვერვის ფუნქცია რა არის? 5 მილიონ ლარად და 200 თანამშრომელით რა სარგებელი მოაქვს ამ სტრუქტურას? ის რომ პრეზიდენტის ხელში დაზვერვის სამსახურს არანაირი ფუნქცია არ ჰქონდა და მე მაინც მგონია რომ ის ტრაგიკული შედეგები რითაც საქართველო-რუსეთის ომი დასრულდა 2008 წელს ერთ-ერთი მიზეზი ესეც გახლავთ ხო მთავრობას რომ წარმოადგინოს კონკრეტული განგარიშება თუ საჭიროა ბიუჯეტში ცვლილებები მისი ეფექტურობის ზრდის თვალსაზრისით წინააღმდეგ შემთხვევაში თუ ეს წლის ბოლომდე არ მოხდა და ჩვენ დავინახეთ რომ მხოლოდ ფორმალურად მოხდა ერთი დაქვემდებარებიდან მეორეში გადაცემა მე გულწრფელად გეტყვით მომავალს დავსვამ საერთოდ სამსახურის არსებობა არასებობის საკითხს იმიტომ რომ თუ იმ ბიუჯეტით და იმ რაოდენობის რა დღეს აქვს ის ვერ ასრულებს და ვერც შეუძლებელია რომ შეასრულოს ეს ფუნქციები.